სამარშრუტო და კერძო ტაქსების მძღოლები დაბალი სატელეფონო ტარიფით ისარგებლებენ. ისინი ერთმანეთთან ცუდში ორ თეთრად ისაუბრებენ. მძღოლებს დაბალ ტარიფს კომპანია ჯეოსელის თავაზობს. მობილური ოპერატორისა და ასოციაცია დაცული მოძრაობის ინიციატივა 2000-მდე ადამიანზე გავრცელდება. აღმოჩნდა, რომ ორგანიზაცია დაცული მოძრაობა გაერთიანეს ხალხი, შენ გაგიჩნდა საშუალება, რომ შეგვეთავაზებინა უპრეცედენტო ტარიფი ამათვის. Да, сейчас дамстрес азогадоებას, дамстрес ძღოლებს, დავასაჩუქრებ პატარა ჯეოსელის სიმბოლურ საჩუქრებას. Поздравляю вас, ჯეოსელის. Да, дацу модроб ассоциация дацу модроб. Поздравляю тамаци. Дацу модроб, შემდგომ მომიმართ კომპანია ჯეოსელის და ასოციაციის წევრი, ეს დღეს დღევანდელი მონაცემებით არის 3000, როგორც სამაშუტო ტაქსის, ასევე კერძო ტაქსის ძღოლები ისარგებლებენ კორპორატიული მომსახურებით. Подарис компания скида ворти გამარჯვებული.